კონფერენციის დაწყებამდე ქვეყნის პირველმა პირებმა და ოპოზიციის წარმომადგენლებმა ქვეყანაში მიმდინარე მცოცავ ოკუპაციაზეც გააკეთეს განცხადებები. ჩემი კოლეგა გიორგი ბოლქვაძე შემოგვიერთდება დეტალებით. გიორგი, გისმენთ. დიახია, როგორც უკვე შენ აღნიშნე, კონფერენციის დაწყებამდე კომენტარები გააკეთა ქვეყნის საზღვრებთან მიმდინარე მცოცავ ოკუპაციაზე. ქეთევან ციხელაშვილის განცხადებით, საქართველო წლებია ჟენევის მოლაპარაკებებში აქტიურად არის ჩართული. ძალის არ გამოყენების ვალდებულებას ქვეყანა აქტიურად ასრულებს. მისი განცხადებით, საქართველო მაქსიმალურად ცდილობს პრობლემა მოლაპარაკებების გზით მოაგვაროს. ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ რამდენად წარმოადგენს აღნიშნული არამხოლოდ საქართველოსათვის გამოწვევას, არამედ მთლიანად რეგიონული უსაფრთხოების და მეტიც ევროპული უსაფრთხოებისთვის გამოწვევას. ნამდვილად ის სიტუაცია, რომელიც ჩვენ გვაქვს, გადაუჭრელი კონფლიქტები, განგებადი ოკუპაცია და რეალურად მიმდინარე რუსიფიკაციის პროცესი არ გახლავთ ლოკალური პრობლემა. ეს არ არის ერთი ბანერის ან ერთი ადამიანის პრობლემა. ეს არის არც მხოლოდ ერთი ქვეყნის პრობლემა. თქვენ აღგვდებით, რომ რეგიონში მთლიანად, აღმოსავლეთ პარტნიორობის რეგიონში, ფაქტობრივად 6 ქვეყნიდან 5 აქვს გადაუჭრელი კონფლიქტი და ეს არ არის უბრალო დამთხევა. საკითხზე აქცენტი გააკეთეს კონფერენციის მომხსენებლებმაც, მათ შორის პრემიერ-მინისტრმა და პარლამენტის თავმჯდომარემ. როგორც ქვეყნის პირველი პირები აცხადებენ, ოკუპირებულ რეგიონში არსებული მძიმე მდგომარეობის მიუხედავად, ქვეყანა მაინც ინარჩუნებს სტაბილურობას და საკუთარი ადგილი უჭირავს საერთაშორისო თანამეგობრობაში. ასევე მაღალია რეგიონში საქართველოს უსაფრთხოება. რუსეთი ყოველდღიურად აგრძელებს ოკუპაციისა და ფაქტობრივი ანექსიის პოლიტიკას. პერმანენტულ ხასიათს ატარებს საოკუპაციო ხაზის გამაგრება მართულმხართებით, ხელოვნური ბარიერებით თუ ეგრეთ წოდებული საზღვრის აღმნიშვნელი ნიშნებით. ჩვენ არასოდეს შევერგუებით ოკუპაციას, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის დარღვევას და ჩვენ ყველა მექანიზმს ავამუშავებთ. ყველა ტრიბუნას გამოვიყენებთ, ყველა მშვიდობიან გზას მივმართავთ იმისათვის, რომ მივაღწიოთ საქართველოს ერთიანობას და გავათავისუფლოთ ჩვენი მომავალი თაობა ამ უძინესი მემკვიდრეობისგან. საქართველოს პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის თქმით, მცოცავი ოკუპაციის მიუხედავად რეგიონში საქართველოს როლი და მნიშვნელობა მაღალია. უსამართლობის კედლები, რომლებიც აგებულია უსამართლობისა და სხვისი ჩაგვრის საფუძველზე, ისე დაინგრევა, როგორც დაინგრა ეს კედლები ევროპაში. არც ერთი ნაბიჯი, არც ერთი მეტრი იმიწის, რომელსაც სრულიად უკანონოდ უკეთებს ოკუპაციას რუსეთის ფედერაცია, არც ერთი შემთხვევა ასეთი ბარიერის გავლებისა არ უნდა დარჩეს ყურადღების მიღმა, განაცხადა პრეზიდენტმა. პრობლემატიკა, რომლის მომსწრენიც თქვენ ყველანი ალბათ ამ დღეებში ხართ, როდესაც ხდება, გრძელდება მცოცავი ოკუპაცია, როდესაც კომენტარები ამ მცოცავ ოკუპაციასთან მიმართებაში არის ახსილი ცინიზმით და სწორედ დაძაბულობის შემტანი არის რეგიონში, აი ამ ფორმატში საქართველო ამ პრობლემატიკის მიმართაც გამოირჩევა უაღრესი პასუხისგებლობით და მოთმინების უნარით. ქვეყნის საზღვრებთან მიმდინარე მცოცავ ოკუპაციასთან დაკავშირებით განცხადებები გააკეთეს ოპოზიციის წარმომადგენლებმაც. გიორგი ბარამიძის განცხადებით, შეხვედრაზე არც ერთ ოფიციალურ პირებისგან არავის მოუსმენია მოწოდება ევროკავშირისადმი, რომ დაეგმოთ ქვეყანაში მიმდინარე ოკუპაცია. ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს დილით გამოსული არც ერთი ოფიციალური პირი არ მოუწოდებს ევროკავშირს უკრაინის ოკუპაციასთან ერთად რუსეთის სანქციების მიზეზად ასევე საქართველოს ოკუპაციაც იყოს დასახელებული და გაუგებარია, თუ ჩვენვე არ ვიზრუნებთ ამისთვის და თუ ჩვენვე არ ვთხოვთ ამის თაობაზე ჩვენს მეგობრებს, მაშინ თვითონ სხვები რატო აიტკიებენ თავს და რატო შევლენ რუსეთთან კონფრონტაციაში ჩვენ გამო, თუ ჩვენვე არ დავსვამთ ამ საკითხს და არ მომიდომებთ ამას. საქართველოს სუვერენული უფლება ჰქონდეს დიალოგი რუსეთთან, აწარმოოს მოლაპარაკება ურთიერთობის დარეგულირებისთვის. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში იან კელიმ განაცხადა. ელჩი მიიჩნევს, რომ ურთიერთობების დარეგულირებამდე უმჯობესი იქნება ჯერ ურთიერთობების ნორმალიზება და ბორდერიზაციის პრობლემის აღმოფხვრა. რაც შეეხება რუსეთთან ურთიერთობების უფრო მაღალ დონეზე აყვანას, მე ვიტყოდი, რომ ამისთვის უმჯობესი იქნება ჯერ ურთიერთობების ნორმალიზება მოხდეს, ჯერ აღმოიფხვრას ბორდერიზაციის პრობლემა. ასევე აღნიშნავ, რომ საქართველოს სუვერენული გადაწყვეტილება თუ რა ურთიერთობა ექნება სხვა ქვეყნებთან, როგორ სტრუქტურებში მიიღებს ის მონაწილეობას, მაგრამ უმჯობესი იქნება ჯერ ურთიერთობების ნორმალიზება და შემდეგ უკვე სხვა საკითხებს.
მაგრამ უმჯობესი იქნება ჯერ ურთიერთობების ნორმალიზება და შემდეგ უკვე სხვა დონეზე გადასვლა. მაგრამ უმჯობესი იქნება ჯერ ურთიერთობების ნორმალიზება და შემდეგ უკვე სხვა დონეზე გადასვლა. საკითხთან დაკავშირებით კომენტარები დღის განმავლობაში სავარაუდოდ კიდევ გაკეთდება და დეტალებს თემის შესახებ უკვე მაცნეს მთავარ გამოშვებაში ცხრის ნახევარზე შემოგთავაზებთ.